ყველანაირ სამართლიანობას მოკლებულია ის, რაც ხდება ქალბატონი მზია ამაღლობლის თავს და საერთოდ ყველა სამართალთან ახლოს მყოფი, სიმართლესთან ახლოს მყოფი ადამიანის თავს დღეს საქართველოში. ამ აქ ახალი არაფერი არაა და ორიგინალური ვერ ვიქნები ახლა ამ ჩემს აზრში და ეს ყველაფერი რა საკვირველია მეტყველებს იმაზე, რომ ბოლო პერიოდს ითვლის ქართული ოცნება თავისი არსებობის ხელისუფლების სათავეში და ალბათ საერთოდ არსებობის და არა მარტო ხელისუფლების სათავეში. ისეთი გამწარებული დღანა კუთხეში მიმწურეული ვირთხასავით. ხო და დროის ამბავია ალბათ რა. პირადად ჩემთვის ეს იმის გარდა რომ ძალიან ცუდია ეს ყველაფერი, რომ ესეთი სიდის გამო ადამიანი ამდენი ხნით ციხეში გამოამწვრივ, გარდა იმისა, რომ ეს რა თქმა უნდა თვალხილული ბოროტებაა, ამას მეორე მხარეც აქვს, რომ ეს მოასწავლებს მათ დასასრულზე აუცილებლად და აი ამითი ვიიმედებ პირადად მე თავს.